ამ დრომდე უცნობია სად იყო 8 დღის განმავლობაში გამოცდების ეროვნული ცენტრის ყოფილი თანამშრომელი შინაგან საქმეთა სამინისტროში მხოლოდ ამას ამბობენ, რომ ჯიბლაზე რამდენიმე დღის წინ ქუჩაში ჰოლიდეი ინის სამეთვალყურეო კამერამ დააფიქსირა. 11 ივნის გაუჩინარებული მამუკა ჯიბლაზე სახლში დღეს დილით დაბრუნდა. ჟურნალისტებს მასთან გასაუბრების საშუალება ამ დრომდე არ მიეცათ. ოჯახის წევრები ამბობენ, რომ ის დაღლილია და ისვენებს. ჯიბლაზე უკვე მოინახულეს მეზობლებმა, მათი განცხადებით მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა თამაკმაყოფილებელია. Ara, geçimi tahmin edeyim, tamam, ezin adıyla.